ხასან ჰელიმიშის ნამუშევრები ერთ ალბომში. გიორგი ჯანბერიძემ პრეზენტაცია ლაზურ ეთნოგრაფიულ მუზეუმში გამართა. ალბომზე ავტორი 2013 წლიდან მუშაობდა და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა. დარბაზში გამოიფინა მხატვრის ნამუშევრებიც. ღონისძიებას ხასან ჰელიმიშის შთამომავლებიც დაესწრნენ. ნამუშევრების გამოფენა მეზობელ ქვეყნებშიც იგეგმება. მამაჩემი თავისი აზრებს ფუძით და საღებავით გამოთქვამდა და მე როგორც შვილი ვაგრძელებ მის მოღვაწეობას, მაგრამ ქარღვით ვხატავ. ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენადაც აქამდე ლაზი თვითნასწავლი მხატვრის ეს შესანიშნავი ხელოვნება არ იყო საკმარისად ცნობილი, ეხლა კი გაჩნდა იმის წინაპირობა, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთაც ამ გამოფენამ თავისუფლად იმოგზაუროს. ხასან ჰელიმიში არის თვითმყოფადი მხატვარი. ეხლა ჩვენ შეიძლება არ გვქონდეს ყველას პრეტენზია, რომ ძალიან სიღრმისეულად ვიცოთ მხატვრობას, მაგრამ ქართული პრიმიტივიზმის ერთ-ერთი ბრწყინვალე წარმომადგენელი. ესეთი არის შეფასება როგორც ხელოვნებაცოდნეებისა, ასევე კულტურული მხატვრებისა.